არ გაივლის, რომ არ მივიღო წერილი თუ როგორ მძიმე სოციალური პრობლემების წინაშე დგას ქართველი ხალხი. თუ როგორ უჭირთ ექიმთან ვიზიტი და შესაბამისად სრულფასოვანი მკურნალობის მიღება. მიხეილ სააკაშვილის ინიციატივით ვიწყებთ ჰუმანიტარულ პროექტს, სადაც ჩაერთო ძალიან ბევრი ექიმი და მათ გამოიჩინეს სოციალური პასუხისმგებლობა. ისინი გვიდგანან გვერდში, ჩვენ ჩავალთ შეძლების დაგვარად ყველა რეგიონში და ჩვენ მოქალაქეებს გავუწევთ სამედიცინო დახმარებას. ჩვენი ინიციატივა შეიძლება ხელისუფლებისთვის ღიმილის მომგვრელი იყოს, იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ დავწმუნდით, რომ სამწუხაროდ ჩვენი ხელისუფლებისთვის ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლე და ჯანმრთელობა არის მეასე ხარისხოვანი. მაგრამ ნამდვილად არაფერი არის ასაცილო იმაში, რაც დღეს ხდება. როდესაც მირეკავენ ადამიანები და ასეთი ადამიანი არის ძალიან ბევრი და მეუბნებიან, რომ მათ არჩევანის გაკეთება უწევთ, მივიდნენ ექიმთან კონსულტაციაზე თუ შეიძინონ საკვები. ეს არის უმძიმესი საყურებელი და ამისათვის ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს ყველაფერი მინიმუმამდე დავიყვანოთ. მე სოფო ჯაფარიძე, ყოველთვის ვიდექი და ვიდგები ჩვენი ხალხის გვერდით და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მათ მიიღონ შესაბამისი მკურნალობა და ამ ადამიანებს დავეხმაროთ მაქსიმალურად. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და მე პირობას ვდებ, რომ აუცილებლად ჩავალთ ყველგან და ყოველთვის ვიქნებით ჩვენი მოქალაქეების გვერდით. კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი, რომ ეს იქნება ჰუმანიტარული, ასე ვთქვათ, აქცია თუ პროექტი და ამას არავითარი კავშირი არ აქვს პოლიტიკურ დღის წესრიგთან. დავიწყებთ 4 ნოემბერს და დეტალებს უკვე, საიდან დავიწყებთ, ყველაფერს გაგაგებინებთ აუცილებლად. დიდი მადლობა.